ახლა მოვდივარ ისევ და ისევ ბაღების სააგენტოდან. იცით რომ ჩემი პროგრამა ბრწყინვალე დასაწყისი გულისხმობს, რომ ჩვენ საქართველოში ბავშვებს უნდა ვუზრუნველყოთ საუკეთესო დასაწყისი, საუკეთესო ბაღები და სკოლები. თქვენგან ბევრი კითხვა მივიღე, ძალიან ბევრი პრეტენზიაა სააგენტოს მიმართ გაშვებებთან დაკავშირებით და იმასთან დაკავშირებით, რომ სხვაობაა დატვირთვასა და ხელფასებს შორის, მასწავლებლებსა და დირექტორებს შორის. გაბერილია შტატები, ადამიანებს ათავისუფლებენ და აყავთ სრულიად უსაფუძვლოდ. ამიტომ მორიგჯერ მოითხოვე საჯარო ინფორმაცია. ვინ მუშაობს თბილისის ბაგა-ბაღებში, რა განაკვეთზე, რა ხელფასზე და საერთოდ რაში ვიხდით მე და თქვენ გადასახადს? რითი და რატომ ვინახავთ ჩვენ თბილისის ბაგა-ბაღებს და რას ვიღებთ შესაბამისად. გავიგოთ რა სიტყვიან.